გამარჯობა ჩემო ძვირფასო მსმენელო. მოგესალმები ამ წელიწადში პირველად და გისურვებ სულით და გულით, რომ ეს ახალი 2025 წელი თქვენთვის სიკეთის ბედნიერების წელი ყოფილიყოს. ჩინური ჰოროსკოპის მიხედვით ეს წელი არის გველის წელიწადი და ჩინური ჰოროსკოპით ეს წელიწადი იწყება 29 იანვარს და გველი არის აქ სიბრძნის და სიმშვიდის სიმბოლო. და ასევე არის ის ცხოველი, რომელიც ძალიან ბევრს აკვირდება, ისე რომ ჰესტიასათვის და კიდევ მათთვის, ვისაც უყვართ სიმშვიდე, ვისაც უყვართ დაკვირვება, ეს წელიწადი ნამდვილად კარგი წელიწადი იქნება და გარდა მაგისა, ამ ქვეყანასაც და მსოფლიოსაც მე მგონია, რომ მეტი სიმშვიდე ნამდვილად მოხდება. მე დავბრუნდი ჩემი მოგზაურობიდან, ცოტა დაღლილი, ცოტა კბილის ანთებით. კიდევ ერთხელ გავიხსენებ და გამოვთქვამ ჩემს სურვილს, რომ როგორი მნიშვნელოვანი არის პატარა ასაკში კბილის ჰიგიენის პროფილაქტიკა, ჩემ დროს ასე არ იყო და სწორედ ამის გამო, სწორედ იმ ჩემი ადრეული და შემდგომი ბავშვობის დროინდელი პრობლემებისაგან ვიტანჯები ხოლმე ხანდახან. ძალიან საინტერესო მოგზაურობა მქონდა და ეს მოგზაურობა ყოველ წელს საახალწლოდ მივდივართ მე და ჩემი მეუღლე, მას შემდეგ რაც ლილიკო ჩემთან ერთად ჩვენთან აღარ ცხოვრობს. იმიტომ რომ ახალი წელი ჩემთვის არის ხალხთან ურთიერთობა, სიუხვის და კომუნიკაციის სიტუაცია, სიყვარულის და რაღაც ესეთი სიხალისის სიტუაცია და აქ არის აბსოლუტურად მკვდარი დღე. სიცივეში, სიბნელეში და პლუს აქაურებს ეს ახალი წელი არაფრად არ მიაჩნიათ. მანამდე აქვთ მათ თავიანთი შობა და უკვე არიან ისე დაღლილები, უკვე ყველაფერს მოაცილებენ ახალ წლამდე, შემოიტანენ სახში ახალ რაღაც მწვანე, მაგალითად ის იას ან კიდე სხვა ყვავილს და ფაქტიურად უკვე ამით ყველაფერი დამთავრდა. და მე კი ჩემი ბავშვობიდან და ახალგაზრდობიდან გამომდინარე, ეს არ მომწონდა არასდროს, მაგრამ არ შემეძლო ამის შეცვლა და ეხლა როცა შეგვიძლია, თან ბაღშიც ნაკლები სამუშაო არის, მე და ჩემი მეუღლე მივდივართ ხან აქ, ხან იქ და ახლა ვიყავით კუნძულ სიცილიაზე. ძალიან საინტერესო მოგზაურობა მქონდა, მე დავდება აუცილებლად ვიდეოებს, უნდა გითხრათ, რომ პატარა ვიდეოებს, რომლებსაც ვდებ ხოლმე, მათ ვდებ ასევე Facebook-ზე და Instagram-ზე ხდება მექანიკურად, ავტომატურად მათი გაზიარება და იცით, ეს ყველაფერი ჩამოყალიბ და იმასთან დაკავშირებით, რომ მე რო ვდებ ჩემს მეუღლეს აქვს თავისი ჩემი მეუღლე ხედავს ამას მუშაობის დროს და ჩემი შვილიც და აი ესე ამ ჩემი ახლობლებისათვის, ჩემი ოჯახისათვის ამ ვიდეოების გაზიარების სურვილით ფაქტიურად მთელ ქვეყანას უზიარებ აი ამ ჩემ პატარა პოზიტივებს. დღეს მინდოდა ჩვენი ახალი წლის შეხვედრა დამეწყო ერთი პატარა თემით და ეს არის კომუნიკაციის ადამიანებს შორის კომუნიკაციის განსხვავება საქართველოში და გერმანიაში. ბოლო თვეებმა მიჩვენა, რომ უდიდესი განსხვავება არის მათ შორის. ეს განსხვავება გამოიხატება როგორც ფორმაში, ასევე შინაარსში. ფორმაში გულისხმობ, რომ კომუნიკაცია გერმანელებს შორის და თუნდაც ახლა თოქ-შოუებში, პოლიტიკოსებს შორის, თუნდაც იყოს ძალიან დაზაბული სიტუაცია, მიმდინარეობს მოზომილად, შედარებით მოზომილად. და
ამ კომუნიკაციის დროს არ ითვლება კარგ ტონად თუ ძალიან აჟიტირებული არის რომელიმე. ჩვენთან კი ეს მეკუთვნება როგორც მოცემულობა არის, რომ ძალიან ხშირად გამოდიან წონასწორობიდან, ხმარობენ ასევე არაკორექტულ სიტყვებს, თუმცა ეს არის უკვე შინაარსი. მე ხა ისე ფორმას დაუბრუნდები. გერმანიაში მთავარი არქეტიპები არიან, ვინც ჩემს ვიდეოებს უსმენთ, იცით უკვე არტემისი და აპოლონი. ეს არის მებრძოლი სალდათი კაცი და ამორძალი ქალი. სხვათა შორის სიცილიაში ერთ-ერთ სასტუმროში, სადაც მე ვცხოვრობდი, ამ სასტუმროს ერქვა არტემისი და იყო უძველეს ადგილზე, იქ რაღაც გათხრებიც იყო ნაწარმოები შიდა ეზოში და სამარხიც იყო აღმოჩენილი და არტემისის სიმბოლო, როგორ დგას ბრძოლის მოდუში და ზურგჩანთიდან ისრებს იღებს. ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის, რომ მაინც არტემისის სასტუმროში მოვხვდი. და არტემისის კომუნიკაცია არის პირდაპირი, შეიძლება იყოს ეს კომუნიკაცია ხისტი, მაგრამ არტემისი არ არის ის არქეტიპი და ასევე აპოლონიც, რომელიც რაღაცას იტყვის ისე, რომ მე შენ უნდა გამოიცნო, რისი თქმა უნდა და ისინი ახორციელებენ ძალიან პირდაპირ კომუნიკაციას. და ეს რაც როგორც ამბობენ, სწორედ ისე არის გასაგები. და ამ კომუნიკაციის გაჟღერება ხდება, როგორც შეიძლება თავშეკავებულად, იგი ფორმა არის ისეთი, რომ მათ როგორც არ უნდა უჭირდეთ, ძალიან შეეცდებიან, რომ ემოციებზე კონტროლი ჰქონდეთ, რადგან არ ითვლება კარგ ტონად, თუ შენს საკუთარ ემოციებს ვერ ერევი და მაგ იტყვიან, რომ ეს ისტერიული გამოსვლა ჰქონდა, ეს არის ძალიან ულამაზ შეფასება და ამ შეფასების მიღებას ყველა მოერიდება. ეხლა ჩვენთან ესეთი ისტერიული და ეს აჟიტირებული გამოსვლები, როგორც ჩემო დაკვირვებამ მიჩვენა სოციალურ ქსელებში თუ ტელესივრცეში, მიეკუთვნება თითქმის მოცემულობას. იცით, შთაბეჭდილებაც კი მრჩება, რომ თუ ვიღაცა მშვიდად და მოზლომილად ლაპარაკობს, მას შეიძლება იმდენი მსმენელი არ ჰყავს. და ეხლა გარდა ამ გარეგნული ფორმის, ეხლა აღარ ვამბობ მას, რომ ჩვენთან სამწუხაროდ ადგილი ჰქონდა და აქვს ფიზიკურ ხელყოფასაც, რაც გერმანულ საჯარო სივრცეში აბსოლუტურად წარმოუდგენელია და უნდა ვთქვა, რომ არა მარტო საჯარო სივრცეში, მე აქ აი ამდენი ხნის განმავლობაში ორ ადამიანს შორის ფიზიკური ეს ჩხუბი გერმანელებს შორის არ მინახია. ისინი ჯერ სიტყვით შეეცდებიან ერთმანეთთან კომუნიკაციას და თუ ეს არ არის შესაძლებელი, შემდეგ უკვე ადვოკატებით საუბრობენ, თუმცა უნდა გითხრათ, რომ ადვოკატის მომსახურება აქ ძალიან ძვირი სერვისი არის და არსებობს დაზღვევაც და ეს საზღვევა აქვს უმეტესობას გაკეთებული, რომ თუ დაჭირდათ ძალიან დიდ თანხებს იხდით, ჩვენ დაგვჭირდა ერთხელ და მე თვითონაც გაოცებული დავრჩი, რაც ის შემთხვევა მოვიგეთ, მაგრამ რა თქინდა მოგება, მოგების 90 ნაწილი ადვოკატს გადაუხადეთ, ისე რომ მივხვდით, რომ ჩვენ გვერჩივნა ჩვენი დროის და ენერგიის დაზოგვა იმათი პროცენტისთვის არ ღირდა, იყო რაღაცა საქმეზე ეს ამბავი. და ამიტომაც აქედან გამომდინარე ვიცი, რომ ჯობია საერთოდ ისეც ბუნებითაც არ მიყვარს ეს ხშირი საქმის გარჩევი, მაგრამ აი ამ შემთხვევიდანაც გამომდინარე, როცა 100%-ით მართალი ხარ, უნდა ადამიანი კარგად დაფიქრდე, გიღირს თუ არ გიღირს. ეხლა ეს ფორმასთან მიმართებაში მინდა რომ ჩამოვაყალიბო და მაინტერესებს ძალიან თქვენი აზრი. საქართველოში არის კომუნიკაცია
იცით როგორი ადამიანებს შორის კომუნიკაცია არის არა ღია, არამედ ძალიან ჩახლართული. და ეს გამოწვეულია იმით, რომ მთავარი არქეტიპი არის გრძნეული. და გრძნეული არტემისისაგან განსხვავებით ხშირად არის ესეთი თავდაცვის ან რაღაცის დაკარგვის, ან რაღაცა გასაჭირის მოდუში და შეიძლება ეს არ იყოს რეალური, მაგრამ მას მისი არქეტიპიდან გამომდინარე ეს შეგრძნებები აქვს. და გრძნეული არის მანიპულაციის დიდოსტატი. ის შეიძლება ვერც კი ამჩნევს ამას, იმიტომ მისთვის იმდენად ორგანული არის ესე იგი თავში აი ამ სრულების კომბინაციების რამდენიმე სვლიანი კომბინაციების მოფიქრება და მას წინ აი ამ კომბინაციების შემდეგ ხედავს რაღაცა მიზანს, რატომ აკეთებს მაგას. მაგრამ შენ როგორც მისმა მოსაუბრემ თუ ვისთანაც თუ მასთან საქმე გაქვს, შენ გიწევს თავის ტეხვა და მიხვედრა იმის თუ რისთვის აკეთებს ის ამას. და აი არტემის ეს ძალიან დაღლის და გაანერვიულებს. და ჩემი პირადი დაკვირვებიდან და გამოცდილებიდან გამომდინარე, მე როგორც არ უნდა ხისტი იყოს არტემისის კომუნიკაცია და თვითონ ჩემი არქეტიპიდან გამომდინარე, მე არტემისთან დიდ მეგობრობაში ვერ შევალ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ძალიან მიულდება მასთან ურთიერთობა, თუნდაც მის ჩრდილოვან გამოვლინებაში, რადგან აი ეს სისტემატურად იმაზე ფიქრი და ის დაფიქრება, თურმე ეს ამიტომ ყოფილა. ეს რომ არ მჭირდება, იმიტომ რომ მე პირადად ძალიან მღლიდა საქართველოში და ეხლაც კი ვამჩნევ რომ ესე იგი მე კიდევ როგორც მე მივხვდი და მეგონა რომ ეს კომუნიკაცია იყო პირდაპირი, ისიც გამოსული ვარ გვარჯიშიდან, თურმე ეს ასე არ ყოფილა. უნდა კიდე მეფიქრა ან მიმხვდარიყავი და ეს არის ჩემთვის ძალიან დამღლელი და ამავე დროს ვერ გამოიცნობ რა უნდა გრძნეულს. საით მიდის მისი მიზნები, ეს არის სხვა არქეტიპებისათვის უმეტესად მიუწვდომელი. და რადგანაც მე საქართველოში ვარ გაზრდილი, ვარ დაკვირვებული ადამიანი, აი გრძნეულთან ურთიერთობა მაგ კუთხით მე მიჭირს იმიტომ რომ მას შემდეგ რაც თვითონ ადამიანებთან მუშაობა დავიწყე და ჩემს თავზე ინტენსიურად მუშაობ, უკვე ჩემთვის ეს არქეტიპი უფრო ხელმისაწვდომი გახდა, კარგად რომ შევისწავლე, მივხვდი რომ ის აკეთებს ამას მისი არქეტიპული თვისებიდან გამომდინარე. ამაზე მე ჩვენ ნაწყენი ვერ დავრჩებით, იმიტომ რომ მას ეს სჭირდება. და თუ ჩვენ ამ ჩახლართულ კომუნიკაციაში, აი მის ამ რამდენიმე სვლიან მიზნებში აყოლა არ შეგვეცლია, მაშინ უნდა ერთი ნაბიჯი თუ ორი ნაბიჯი უკან გადმოვდგათ და ჩემთვის პირადად, აი როგორც ვამბობ, არტემისის კომუნიკაცია, ხისტი კომუნიკაცია მირჩევნია გრძნეულთან კომუნიკაციას, როცა მე არ ვიცი რა უნდა ამ ადამიანს როგორია მისი ნამდვილი განწყობა ჩემს მიმართ. და ამ დროს არტემისი არის ძალიან პირდაპირი და როგორც თქვი შეიძლება იყოს ძალიან ხისტი და შეიძლება იყოს ის არასდროს ამოგელაქუცება, არასდროს რაღაც მანიპულაციას არ წამოიწყებს. ის შეგებრძოლება თუ არ მოწონხარ ან რაღაცა არ მოწონს და შეიძლება ძალიან უსიამოვნო ურთიერთობაც განვითარდეს, მაგრამ შენ იცი მისი ნამდვილი დამოკიდებულება შენს მიმართ ყოველთვის. და აი ეს არის ის, რაც მე მომწონს. და ვფიქრობ, რომ თუ კარგად დავფიქრდებით, მე მგონი ყველას უნდა მოგვეწონოს და აი ეს არის ის, რაც მე კიდევ ძალიან ბევრ
ძვირფას და კარგ თვისებასთან ერთად აი გერმანიაში ძალიან მომწონს და ეს ბოლო ხანებში კიდევ უფრო გამიმახვილ და ყურადღება რომ მე ეს ცხოვრებას მეიოლებს ეს თვისება. მირჩევნია იყოს ღია კომუნიკაცია და თუნდაც იყოს ეს უსიამოვნო, მაგრამ ვიცოდე რა არის ნამდვილი განწყობა ჩემს მიმართ. აი მაინტერესებს თქვენი აზრი, ესე იგი კომუნიკაციის ფორმაზე, აი ეს ემოციური, ძალიან აჟიტირებული ერთი მხრივ. იცით, თქვენ შეიძლება არ ხართ ასე, მაგრამ დაავაკვირდეთ ჩვენ სოციალურ ქსელებს ტელევიზიას. თვითონ როცა დიქტორი აჟღერებს ტელევიზიაში, იქაც კი რაღაც დრამის ელემენტები არის. ძალიან დამღლელი არის იმ ადამიანისათვის, ვისაც უყვარს ჰარმონია, სიმშვიდე. და აი აქ გერმანიაში მე ეს ძალიან იშვიათად აღმექვია, რომ ტელევიზიაში ან წამყვანი ან თოქ-შოუში არ შედის ემოციებში, ხმას უწევს, დრამის მოდუშია ეს ფორმა და შინაარსი კი ის თვითონ გერმანიაში არის რასაკვირველია ეს არქეტიპი გრძნეული, მაგრამ აი არტემისი როგორც დედა ან როგორც კოლეგა არ მისცემს გრძნეულს გასაქანს. ის ძალიან წნეხის ქვეშ მოექცევა, თუ დაიწყებს манипуლირებას, თუ დაიწყებს ტყუილებს, თუ შეეცდება აი ამ თავისი რამდენიმესვლიანი კომბინაციით თავის მიზნების მიღწევას, როდისღაც მიუხვდება არტემისი, რადგან ის ასევე ძალიან აზრიანი არის. დამიწერეთ თქვენი აზრი, ძალიან მაინტერესებს. ეს წელი არის დაკვირვებების წელი და მოდი ვაწარმოოთ დაკვირვებები, რადგანაც როგორც ჩანს, შეესაბამება აი ამ ახალ 2025 წელთან დაკავშირებულ ენერგიებს. და მე კი კიდევ ერთხელ მოგილოცავთ საუკეთესოზე, საუკეთესო სურვილებით და გისურვებთ ჰარმონიას და სიმშვიდეს თქვენში და თქვენს გარშემო. დიდი მადლობა, კარგად გრძანდებოდეთ.